მოგესალმებით მეგობრებო. ჩემი სახელი იანი. მე მყავს ორი თევზი და გადაწყვიტე მეყიდა ახალი აკვარიუმი. რადგანაც ძველი აკვარიუმი შემთხვევით იყო გაგვიწყდა და გადავწყვიტე გვეყიდა ახალი აკვარიუმი. მყავს ორი ცალი თევზი ოქროსფერი. აი აქ არიან. აი ბანკაში მისია. კიდე მაქვს აი ესეთი ფერადი ქვები. ფერადი ქვები. აი ეს ორი მცენარე და ზოგი ქვა ვიპოვე ზღვაზე და ამიტომაც დავამატე. კიდე მაქვს ესეთი ნიჟარები. აი ესეთი ნიჟარები. ესეთ აი ესეთი და ესეთი ისეთი. ესეთი არის რა. და ახლა დაიწყოთ ჩაწყობა. აი ეს ფერადები იმიტომ ვიყიდე რომ ანუ თევზები როცა არიან ოქროსფერები, არ მინდოდა რომ ძალიან უბრალო ფერებში იყო რა. ანუ ქვა რომ მეყიდა ოქროსფერი, ფერს დაკარგავდა რა. საერთოდ არ გამოჩნდებოდა კარგად და ამიტომ ფერადი ქვები ვიყიდე და ოქროსფერი თევზები. აი ესეთი თევზებს ქვია ზურა და თავნა. ეიტან რომ ეს თევზები მაჩუკა ზურა. ხო, ზურა საზღვარგარეთიდან გამომიგზავნა. ხო და ეხლა კი დავიწყოთ ჩაწყობა. აი აქ უმეტესად ლურჯი ფერები არის, ამიტომაც თან ლურჯი ფერები პატარებია უფრო. ყველაზე დიდი ისინია. აი ესეთი ფერები. ეს ძალიან ლამაზი ფერია, კაშკაშებს და ძალიან უხდება საერთოდ აკვარიუმს. ნიჟარებსაც ჩავაწყობ. მოვიფიქრებ, აი ესე. სტაფილოსფერი არის საერთოდ? სტაფილოსფერი და წითელი არის ძალიან ცოტა. წითელი ვაფშე ორი ცალია. აი ყველაზე პატარა ქვა არის სტაფილოსფერი. აი აჰა, ყვითელი არის ელექტრიკი ფერი, ელექტრიკი ყვითელი. აი ესე. ეს არ ახებს ადგილს და ამიტომაც გადავწყვიტე რომ ნიჟარებიც გამეკეთებინა, თან ძალიან მოუხდება და ძალიან ლამაზი იქნება. ერთი ნიჟარა ახეთ ესე. არა, მოდი ესე დავწყოთ. აი აქ. აი ეს უფრო კუთხეებში მომწოს ლამაზი ნიჟარები, იმიტომ რომ ძალიან უხდება. ახლა ამას არ ვიზამ, იმიტომ რომ დიდი წყალი იქნება, ძალიან ლამაზი იქნება. აი ასეთებს უფრო ქვებს არ დავაყრი და ლამაზად იქნებია. ზემოდან არ დავარებ ქვებს, რადგან ქვებიც ავსებს ადგილს. შეგადეთ რა განახოთ, აი ეს ზოგი გამჭვირვალე ამ წვანე. არის ზოგი გამჭვირვალე. და ძალიან ლამაზია და წამოვიხე. აი ასეთი ფერად-ფერადი ისაა ზოგი ნიჟარა. აი ყველაზე წითელი იცით რომელია და ყველაზე წითელი არის აი ეს. აი ასე ძალიან ლამაზია. ჩემი ორი თევზი მელოდება როდის დახვდება აკვარიუმში და იცით საიდან ცნობ საერთოდ თევზებს. აი და ეს თამუნა. თამუნა არის, ანუ აი აქ აქ ცოტა თეთრი და ზურა უფრო დიდია და საერთოდ უფრო ის არის სტაფილოსფერის მსგავსი. ხო და ამიტომ ცნობ რა ერთმანეთს. აჰა, თავიდან ფიქრობდი რა უნდა დამერქვია და მე რო გავიგე, ანუ ვინ მაჩუქა ხო, ეგ რო გავიხსენე, დავარქვი ზურა და თამუნა. სხვადასხვა ძალიან მომეწონა, ისე გამიხარდა, ის დამახვედრეს. მრგვალი დამახვედრეს, თქო აკვარიუმი იყო მრგვალი. და ერთმა კაცმა მითხრა, თურმე მრგვალი აკვარიუმში თურმე ორიენტაციას კარგავსო. ამიტომ იყიდა ოთხკუთხედი აკვარიუმი, ხო ვერ კიდე ოთხკუთხედი. აქ ორიენტაციას არ დაკარგავს. ორიენტაციას არ დაკარგავს. აუ, აი ეს ნიჟარა მომწონს. შეგადეთ. ძალიან რაღაცნაირი ნიჟარაა. ესეც მომწონს, მაგრამ ეს უფრო წვეტიანებია. წვეტიანი არა და კარგია.
იახ, ცოტა ხანში ჩავსვამ ჩემურ თევზს, ლულიკო და თამინკოს. სხვათა შორის ესმანეთი ძალიან მოსწონთ, იმიტომ რომ სულ ერთად დადიან. ყოველ დადიან რა, დაცურავენ. შემიშალა. ლამაზია. ერთი ცალი დამჩა კიდე. აი ეს ესეთია. ფერში გადადის, ძალიან ლამაზია, ძალიან მომწონს. ესეც ჩავაწყოთ, ესეც აქ. კაი, ყვავილების დროა, ხელოვნური ყვავილების. ესენი ცფერადებია, ოღონდ ეს მწვანე და იმაში რა ქვია, ვარდისფერში და ეს ყვითელში და მწვანეში. ესენი აქ შუაში არის, შუაში დავდო. შუაში დავდო. კაი, მოიცადე, აბა ნახოთ, შევადაროთ. ეს ბრუნქნად არ ჯობს, აი კითაკეთ, მეცადეთ. წყალი სწირდება, ისე არ ყენდება. კაი, მოდი წყალი ჩავასხათ და მერე დავაყენო. ესეც ასე. ჩემი თევზები საერთოდ არიან ცივსისხლიანები, თუ ცივწყლიანები, აი ცივი. ცივ წყალში ცივი წყლის თევზები არიან რა, მოკლედ რომ ვთქვა. ხო და კიდე ყოიმე დედა, თევზი სწირდება დადგმული წყალი. ანუ დადგმული წყალი, სახლში დადგმული წყალი. აი ერთი საათი უნდა აცალოთ და აი ეგეთი წყალი. ეს წყალი არ ყოფნის, დავქნათ, არ ვიცი. ამიტომაც კიდე არის და ცოტა ხანი დაგემშვიდობები, იმიტომ რომ ტანდოქის წყალი საში ცოტა გადამესხა. ამიტომაც არ ამშავს. ხო, ასე. ესე, ეს წყალი დადგმულია, როგორც გითხარით. ეს შევიძლა. ეს თამა. მოდი ახლა თევზები ჩავსვათ. ისე ამოვყვანო. და სულ დაწუწეთ აქ ყველა. ხელით ამოვიყვა. ვაიმე! აი, პირდაპირ ჩავსვათ ღმერთო. როგორ მიხდება? ჩადი, გადით ახლა. არ გადია. არ გადია. ამოტრიფა. აი, გავიდე. ოღონდ ძალამაზია. ძალამაზია. ეხა დავდგათ ცენაზეები. და ცოტა ხანში დაგემშვიდობებით. დახვამდის. მომა, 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 მ